ინტელექტუალური თამაში რასად როდის გამართა 4 აპრილს ტყიბულის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. მასში მონაწილეობა ამჯერად სოფლების საჯარო სკოლების გუნდებმა მიიღეს. თამაში ქალაქის სკოლებისათვის ნოემბრის თვეში უკვე გამართა. ამ დღეს მუხურისა და გელათის საჯარო სკოლების გარდა ინტელექტუალურ ჭიდილში გურნისა და სოჩხეთის გუნდებიც ჩაებნენ. კონკურს გარეშე გამოსცადეს საკუთარი შესაძლებლობები ქალაქის მე7 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა. Თითოეული გუნდი 6 ინტელექტუალური ბავშვით იყო დაკომპლექტებული. Თამაში 2 ტურად ჩატარდა. Პირველ ტურში მონაწილე გუნდებს 10 შეკითხვა დაესვათ, თითოეულ კითხვაზე კი მათ მოსაფიქრებლად 1 წუთი მიეცათ. კითხვები მონაწილე მოსწავლეთა ასაკს შეესაბამებოდა და მათ შედგენაზე სასახლის პედკოლექტივმა იმუშავა. Მეორე ტურში გადასული გუნდებისათვის წინა ტურის შედეგები განულებული იქნა და შეკითხვები სექტორულად ცირთულეების მიხედვით დაესვათ. გუნდების თამაში 6-კაციანი კომპეტენტური ჟიური აფასებდა. Სოფლის საჯარო სკოლების ინტელექტუალური შეჯიბრების შედეგად სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ, რომელთა შორის გელათის საჯარო სკოლა გამოიკვეთა. მონაწილეებს და გამარჯვებულ გუნდებს სიგელებთან ერთად ფასიანი საჩუქრებიც გადაეცათ. Გადავწყვიტეთ, რომ უყურადღებოდ არ დაგვეტოვებინა რაიონის სოფლების საჯარო სკოლები, მათი მოსწავლეები, კიდევ ერთხელ მიგვეცა მათთვის შანსი, რომ გამოავლინონ თავიანთი ერუდიცია, ინტელექტუალური შესაძლებლობანი და არ მოვატყოთ მოსწავლეებს ის მიზანსწრაფა სიხარულისა და გამარჯვების შეგრძნება, რომელიც თანახლავს ხოლმე აი ამ თამაშს. Ღელვანდელი კონკურსი რასად როდის პირდაპირ კავშირშია ბავშვების იმ ცოდნასთან, ცოდნის ამაღლებასთან, ბავშვები წინასწარ ემზადებიან გუნდები. Უბრალოდ მინდა მადლობა უთხრა დღევანდელი აი შეკვეთის მონაწილეებს, მაგრამ საკუთური მინდა მაინც გამოთქვა ის, რომ შესაძლებელი იყო გუნდების რაოდენობა ცოტა მეტი გაზრდილი ყოფილიყო. სკოლების ერთმა ნაწილმა რადომღაც ვერ თუ არ მიიღო მონაწილეობა. Შარშან და შარშან წინაც მაქვს ვიღებული რასადროჩი მონაწილეობა. ორივეჯერ საკმაოდ კარგი შედეგია ჩვენა გელათის სკოლამ. შარშან მესამე ადგილზე გავედით და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ასეთი შეჯიბრები, თამაშები ხშირად უნდა ტარდებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი თამაშები, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებისათვის. აქამდე დას მიმიღია მონაწილეობა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხშირად უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ არა ახალგაზრდების უფრო აიმაღლებენ, რა თქმა უნდა, ინტელექტს და თავისთავად კარგია ეს ყველა ადამიანისათვის. ინტელექტუალური თამაშის ფინალური ეტაპი სასწავლო წლის დასრულებამდე ჩატარდება, სადაც მონაწილეობას ქალაქისა და სოფლების გამარჯვებული საჯარო სკოლების 3-3 გუნდი მიიღებს. აღნიშნული პროექტის ორგანიზატორი კი ტყიბულის საგანმანათლებლო რესურს ცენტრთან შეთანხმებით მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეა.